ახლა მე მინდა მოვიწვიო ჩვენთან ადამიანი, რომლის დამსახურებითაც შედგა ჩვენი დღევანდელი თამაში და ჩემი ძვირფასი ციმბე თქვენ გიამბობდათ ზეთისხილის შესახებ და სწორედ მსოფლიო ზეთისხილის საბჭოს თავმჯდომარე ბატონი გიორგი სვანიძე უნდა მობრძანდეს ახლა ჩვენთან. ხო ბატონო გიორგი? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მეცხრე ტალღა არის რჩეული გუნდი. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ყველას გილოცავთ ამ დღეს, მართლა ამ განსაკუთრებულ დღეს, ამ განსაკუთრებულ ღონისძიებას პეტრას განც, რასაც ჩვენ და მე მგონი მთელი საქართველო და ძალიან ბევრი სტუმარი აკვირდება. მინდა განსაკუთრებით მიულოცო ჩვენ გამარჯვებულ გუნდს, გილოცავთ, რა თქმა უნდა, ყოველთვის ის გვიჩერნია, რომ შვილი ჯობდეს მამასაო და აი მომავალი თაობა რო იმარჯვებს, ეს ყველასთვის ჩვენთვის საამაყო. ორიოდე სიტყვით გეტყვით, პეტრას სი რეზორტი, ეს მართლა აჭარის კი არა, აი მთელი შავი ზღვის მარგალიტია. პირველად შენდება ისეთი რეზორტი. მსოფლიოს ყველა უდიდესი ბრენდები, ეს არის ნამოსი, პულმანი, რედისონი, სოფიტელი, ვალორი, მსოფლიოს უდიდესი ბრენდები იყრიან თავს ერთად და აი ამ აჭარის ულამაზეს კუთხეში აშენდება კიდევ ერთი ნამდვილად მარგალიტი. და მე მინდა ჩვენ გამარჯვებულ გუნდს კიდევ პეტრას რეზორტმა საჩუქრად გადავცეთ ერთწლიანი პულმანის მსოფლიო საერთაშორისო ბრენდში არსებული სპა და ფიტნესის ერთწლიანი აბონემენტი. ათივე სათითაოდ, ხო? ყველა სათითაოდ. ბედნიერი, ყველაზე მნიშვნელოვანი წინ გველოდება, ახლა გთხოვთ ყველამ ერთად მოხვიდეთ და გადავიღოთ სამახსოვრო ფოტო. მობრძანდით. ერთი, ორი და სამი. კარგი. ფოტო გადაღებულია. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ძვირფას მაყურებლებს. ნუ ეს შესანიშნავი ტურნირი ჩატარდა. ეს სასიხარულოა და ემოციური არა მარტო თვითონ ტურნირის მონაწილეებისთვის, გამარჯვებულებისთვის, არამედ მთლიანად საქართველოსთვის. ყველა ვინც ამ ტურნირს უყურებს, რა თქმა უნდა, ემოციებით და ამ სპორტული ჟინით არის სავსე და განსაკუთრებით სასიხარულო რო იყო, რომ სტუდენტურმა გუნდმა მიიღო. ის ურჩევნია მამულსა რომ შვილი ჯობდეს მამასაო, თქვენ იცით და ჩვენ ამითი ვამაყობთ, ულოცავთ მთელ სტუდენტებს, წარჩინებულ სტუდენტებს და ყველა სტუდენტებს. კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენ. დიდი მადლობა ორგანიზატორებს პეტრა ჯგუფის. ორიოდე სიტყვით გეტყვით, რომ ჩვენ ვართ ამ პროექტის გენერალური და სტრატეგიული სპონსორები. მზად ვართ კიდევ გავაგრძელოთ და კიდევ ბევრ ივენთებს დავასპონსორებთ ამ პეტრას ირგვლივ და წარმატებებს უსურვებ ყველას.